ყველა პრობლემის, ყველა სატკივარის სათავე უმეტესწილად სიბნელეა, გაუნათლებლობაა. არისტოტელემ მკვდარს ადარებს გაუნათლებელ ადამიანს და ამბობს გაუნათლებელს და განათლებულს კაცს შორის ისეთივე განსხვავება, როგორიც მკვდარსა და ცოცხალს შორისო. მეორე ამჯერად ქართველი მოაზროვნე იაკობ გოგებაშვილი კი ორლესულ იარაღს უწოდებს განათლებას და თვლის, რომ მისი გამოყენება სასარგებლოდაც შეიძლება და საზიანოთაც იმის და მიხედვით თუ ვის უჭირავს ეს იარაღი ხელთ და რა მიმართულებით იქნევს მას. ვფიქრობ, ქართველებს შესანიშნავად ესმოდათ და გვესმის დღესაც განათლების მნიშვნელობა და საჭიროება. ამაზე მეტყველებს გნებავთ ანტიკური პერიოდის გიმნაზიონები, გნებავთ განათლების ქრისტიანული სამონასტრო კერები, გელათის იყალთოს აკადემიები, გნებავთ დიდი სიმრავლე საგანმანათლებლო დაწესებულებებისა თანამედროვე საქართველოში. მეოცე საუკუნის დასაწყისშიც პირველ დამოუკიდებელ ქართულ სახელმწიფოს პირველმა ქართულმა უნივერსიტეტმა გაუღო კარი. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ და უსმენთ იმედს. საუკუნეზე მეტი ხნის არის დღეს გამოჩენილ მოღვაწეთა და მეცნიერთა მთელი თაობების აღმზრდელი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ივანე ჯავახიშვილის სახელობისა, რომელიც სრულიად განსაკუთრებულია არა მხოლოდ მისი ისტორიის გამო. შეიძლება ითქვას, რომ ალმა მატერია. ამიტომაც განსაკუთრებულად საინტერესოა, რა ხდება მის კედლებში დღეს. ამიტომ სტუმრად მოვიწვიეთ რექტორი ამ უნივერსიტეტისა, ბატონი გია შარვაშიძე. მოგესალმებით, გია. მე უნივერსიტეტელი ვარ და უდიდესი სიყვარული და პიეტეტი მაქვს ბუნებრივია და არ მახსოვს აი არაფერი ისეთი, რასაც რის დავიწყებასაც ვისურვებდი. ამიტომ ძალიან მაინტერესებს თქვენთან გასაუბრება დღევანდელ სიტუაციაზე. მე ვახსენე, რომ დამოკიდებულება საჭიროებისა და მნიშვნელობის ცოდნა სულიად არ არის საკმარისი. აი როგორ განვფენთ, როგორც იტყოდნენ ჩვენი ძველები, ამ განათლებას ალბათ ეს არის პრობლემა. და მე მინდა ვკითხო ერთ-ერთი ძალიან სერიოზული უნივერსიტეტის რექტორს, 29 რექტორს. როგორ უყურებს იმ საკითხს, რომ დღეს მაინც დგას პრობლემა უცხოეთში განათლების მიღებისა და პრიორიტეტულია თან იქ მიღებული განათლება. როგორ უყურებს ამას გია შემდეგიც? მიგესალმებით ჩვენს მაყურებელს უპირველესად. ძალიან რთული შეკითხვა არის, თუმცა საინტერესო. პრინციპში, რაც ვაპარაკოთ, რომ აი უცხოეთში მიღებული განათლება კარგია, ცუდია, ბევრი მიდის, არ მიდის, ესე იგი ჩვენთან ცუდი არის, რადგან სხვაგან მიდიან. ბევრი შეკითხვა შეიძლება დაისვას ამასთან მიმართებაში, თუმცა ერთამეს ვიტყოდი, რომ არის უამრავი მიმართულება, რომელიც კარგად ისწავლება და კვლევის დონეც და სწავლების დონე საკმაოდ მაღალი არის საქართველოში, არა მხოლოდ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სხვაგანაც. თუმცა არის მიმართულებები, რომელშიც აშკარა არის, რომ ჩამოჩენა იყო და იქნება კარგი ხნის, დიდი ხნის განმავლობაში. განსაკუთრებით ეს ეხება სოციალურ მეცნიერებებს, ჰუმანიტარულ მეცნიერებების ნაწილს, ეს ეხება იმ მიმართულებებს, რომელიც საბჭოთა კავშირის დროს ან არ არსებობდა საერთოდ, ან იყო რაღაცნაირად იდეოლოგიური წნეხის ქვეშ. ამდენად, ყველა მიმართულებაში პირველი ნაბიჯები, რა თქმა უნდა, გადაიდგა, თუმცა ბევრი რამ არის გასაკეთებელი. ნაკლებად გვიჭირს ისეთ მიმართულებებში, რომელიც ტრადიციულად იყო ძლიერი. ეს არის საბუნებისმეტყველო მიმართულებები, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია და ასე შემდეგ. აქ სხვა სახის პრობლემები იჩენს თან, თუმცა გაგზავნა არ ნიშნავს მხოლოდ ტვინების გადინებას, ეს არის ტვინების ცირკულაცია უფრო მეტად. და რა თქმა უნდა, ვერც ერთი ქვეყანა ვერ შეძლებს იმას დღევანდელ სამყაროში, რომ ქონდეს რაღაცნაირი, ვთქვათ, მონოპოლია ცოდნაზე. და ბევრი ქვეყანა არის ესეთი, ბევრი უნივერსიტეტი არის ყოველ შემთხვევაში, რომელსაც არ განსაკუთრებული პროფილი. ყველაფერში ძლიერი ვერ იქნები, თუმცა არის მიმართულებები, სადაც გამორჩეულად შეიძლება ქონდეს ძლიერი სკოლები. იგივე ჰარვარდში ყველა მიმართულება არ არის ერთნაირად ძლიერი და
ოქსფორდში და ასე შემდეგ. შესანიშნავი რამ არის ცირკულირება ტვინების. ეს სასარგებლო პროცესია და მისასალმებელი პროცესი და აქედანვე გადავალ მაშინ ჩემს შეკითხვაზე, რომელიც მაინტერესებს, რა ურთიერთობები გაქვთ და რამდენად ინტენსიური უცხო უნივერსიტეტებთან, რამდენად ხდება ჩვენთან პედაგოგების მოწვევა და გაცვლითი პროგრამების შესახებ რას გვერდოთ? თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი ნამდვილად გამოირჩევა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებიდან, მე მგონი ყველაზე დიდი არის რაოდენობა ჩამოსვლელი პროფესორებისაც, გასული პროფესორებისაც და რა თქმა უნდა სტუდენტების. სემესტრში ყავს დაახლოებით 100 პროფესორი. თითქმის ყველა დარგი არის წარმოდგენილი, სადაც რომელშიც ჩვენ მუშაობთ. რაც შეეხება გასული პროგრამებს, აქ 200-ზე მეტი უნივერსიტეტი არის ჩვენი პარტნიორი. და კიდევ ერთი რამაც ხდება უნივერსიტეტში არის ის, რომ ბევრი პროგრამა გვაქვს, რომელიც არის ინგლისურენოვანი და მე საერთაშორისო სტუდენტებიც, უცხოელი სტუდენტებიც სწავლობენ ჩვენს უნივერსიტეტში. 1000-ზე მეტი არის ესეთი სტუდენტი უნივერსიტეტში და ჩვენთან სწავლობს 56 ქვეყნის წარგზავნილი სტუდენტი. და ქართული ენა სად არის ამ დროს? ქართული ენა არის ჩაგრება ნამდვილად, არის ჩაგრება ნამდვილად, ქართული ენა თავისთავად ყველგან არის, თუმცა აი ეს პროგრამები, რომელიც ვახსენე, გასული პროგრამებში, საერთაშორისო ურთიერთობებში, რა თქმა უნდა, საჭირო არის ინგლისური, გერმანელები და ფრანგებიც კი შეთანხმდნენ იმაზე, რომ წელს კი არა და ამ ეპოქაში ინგლისური გახდა ინტერნეტის ენა და მეცნიერების ენა. ეს არის ჩვეულებრივი ამბავი და მოვლენა, ყოველთვის იყო ლინგვა ფრანკა, აუცილებელი იყო, იყო ლათინური თავის დროზე, ლათინური ჩაანაცვლა ხე ინგლისურმა და ნუ აქ გასაგები არის, რომ შესანიშნავად ცოდნა ყველაფრის აუცილებელია, ენა გამდიდრებს ათმაგად, მაგრამ აი არ უნდა მოხდეს ეს ალბათ ენის ხარჯზე და ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ რა მნიშვნელობა აქვს ამას. აი ჩვენი დიპლომი უხეშად რო ვთქვათ, ჭრის სად? აქ როგორ ჭრის? და ჭრის თუ არა საზღვარგარეთ? სახელმწიფო უნივერსიტეტის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დიპლომი არის აღიარებული ევროპის ქვეყნებში და ასევე ამერიკაშიც არ აქვს პრობლემები. ერთ-ერთი მიმართულება, რომელიც არის სპეციფიური, ეს არის სამედიცინო მიმართულება, სადაც გარდა დიპლომისა დადასტურება უნდა კვალიფიკაციას, ანუ ჩაბარება სპეციალური გამოცდების. და ჩვენი ყველგან რაც შეიძლება წარმოვიდგინოთ, დაწყებული NASA-დან, დამთავრებული, არ ვიცი, Facebook-ით და უზარმაზარი საერთაშორისო კორპორაციებით, ყველგან მუშაობენ ჩვენი კურსდამთავრებულები ყოველგვარი პრობლემის გარეშე. რაც შეეხება თავად უნივერსიტეტს, ჩვენ ვართ ნაწილი ევროპული საგანმანათლებლო სისტემისა და საკმაოდ დიდი ხანია, რაც ვართ ნაწილი ამისა. ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა ჩვენი გაცემული საკვალიფიკაციო დოკუმენტი, ეს იქნება დიპლომი თუ დიპლომის დანართი, სრულ შესაბამისობაში არის ბოლონის პროცესთან და სრულ შესაბამისობაში არის იმ სტანდარტებთან, რომელიც არსებობს უცხოეთში. გარდა ევროპული აღიარებისა, ბევრი პროგრამა არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, რომელსაც მიიღო ამერიკული აკრედიტაცია, მათ შორის პირველად რეგიონში, დიდ რეგიონს გულისხმობ, 4 მიმართულებით მივიღეთ ABET-ის აკრედიტაცია, ეს არის American Board of Engineering and Technology, ეს არის ამერიკული საბჭო ინჟინერიისა და ტექნოლოგიების ყველაზე მძიმე სააკრედიტაციო სააგენტო მსოფლიოში, რომელსაც მოგვანიჭა აკრედიტაცია, 4 პროგრამას მიენიჭა. ორი არის ქართულენოვანი სხვადასხვაობის და ორი ინგლისურენოვანი, ეს არის კომპიუტერული მეცნიერებები და ეს არის ელექტრონული ინჟინერია. აი ამ მიმართულებებში მივიღეთ ABET-ის აკრედიტაცია, რაც ნიშნავს იმას, რომ კურსდამთავრებულებს ექნებათ შანსი, რომ საერთაშორისო ბაზარზე, ასე ვთქვათ, დასაქმდნენ და საკმაოდ მაღალი ანაზღაურება ექნებათ მათ, ვისაც აქვს ABET-ის მიერ აღიარებული დიპლომი. ასეთივე აკრედიტაციას გადის ჩვენი ორი პროგრამა ამერიკის ქიმიკოსთა საზოგადოების მიერ, ACSA არის ერთ-ერთი უძველესი სააკრედიტაციო პროფესიული კავშირი ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომლის წარმომადგენლობაც გაიხსნა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სრული წარმომადგენლობა, და ამით ჩვენ გავხდით 24 ქვეყანა მსოფლიოში და მეორე ქვეყანა ევროპაში, რომელსაც აქვს ACSA-ის სრული წარმომადგენლობა. რაც ნიშნავს იმას, რომ კვალიფიკაცია, რომელიც მიენიჭება ჩვენს კურსდამთავრებულებს, იქნება აღიარებული არა მხოლოდ ევროპაში, ევროგარეთიანების ფარგლებში, არამედ ამერიკის შეერთებულ შტატებშიც. იცით რა, სიამოვნებით გისმენთ და დავით კლდიაშვილის არ იყოს ვიკვირო. აი თუ არის ასეთი სიტუაცია ჩვენთან, რატომ უნდა მომინდეს საზღვარგარეთ წასვლა?
ძალიან მცირე არის რაოდენობა იმ ახალგაზრდებისა, ვინც იღებს განათლებას უცხოეთში. ძალიან მცირე არის. Да это არის არ ვიცი. Сурвилзе вамбо. Сурвилис. Ай гакцевис кера да дамокидებულების რო არა, განათლება იქ, იქ, იქ. Эс არის რაღაცნაირი ლტოლვა. Мне гоняю ძალიან კარგი ლტოლვა არის და ძალიან სწორი არის ფოთაშოვის, რომ ადამიანს ახალგაზრდას კონდეს ამბიცია იმისა, რომ თუ მე მინდა თქვა, რა ვიცი, საერთაშორის ურთიერთობებში მუშაობა, წავიდე ტაფტის უნივერსიტეტში, ან ოქსფორდში წავიდე და ენები, რა თქმა უნდა, კარგი არის. ჩვენ სამწუხაროდ არ გქონდა ამის შესაძლებლობა ჩვენს ახალგაზრდებში. კი, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი. ჩვენ გქონდა არჩევანი ძალიან ლიმიტირებული. ეს იყო ძალიან მცირე რაოდენობა და ძალიან პატარა შანსი იმისთვის, რომ ახალგაზრდა მოხვედრილიყო უცხოურ უნივერსიტეტში. რატომ არა? ღია არის საზღვრები, აქვს უამრავი შესაძლებლობა ჩვენ სტუდენტებს, რომ მიიღონ განათლება იქ, სადაც უნდა, რაც არის მისასალმებელი. სხვა საკითხი არის, რას თავაზობთ იმის შემდეგ, როდესაც დაამთავრებენ დაასრულებენ სწავლებას, გვაქვს თუ არა მექანიზმი იმისა, რომ დავაინტერესო დაბრუნებით. აი ცირკულაცია, როდესაც ვახსენე, ეს ცირკულაცია ხდება თავისთავად და სხვათაშორის საქართველოს არის ძალიან კარგ პოზიციაში. როგორც ახშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ბევრი წავიდა, აღარ ბრუნდებიან. საქართველოს არის ერთ-ერთი ქვეყანა, როდესაც სწავლობთ ამ საკითხს, პირველი იყო მონღოლეთი, რომელიც გვასწრებდა ჩემდა სამარცხვინოდ უნდა გამოთქვა, არც წარმომედგინა, რომ შეიძლება მონღოლეთს უკეთესი მაჩვენებელი ქონოდა და მეორე ადგილზე იყო საქართველოს დაბრუნების რაოდენობა. ბევრი ბრუნდება, მაგრამ აქ არის მეორე საკითხი, თქვათ კარიერის საშუალებას ვაძლევ თუ არა, აყვავს თუ არა ახალგაზრდების სამსახურში. აი ეს არის ის თემები, რომელიც არის გადასაჭრელი და სხვათაშორის ჩვენს მეზობლებთან მიმართებაში ძალიან სიმპათიურად გამოიყურება საქართველოს ამ ხრივ. იმიტომ ბევრი არის შანსი და სოციალური ლიფტები ნამდვილად არსებობს ჩვენ ქვეყანაში და ახალგაზრდობა არის რაღაცნაირი, თქვათ, არ გამოგვივით აბგარ გამოგვიყავს აი ამ შოუმის ბაზრიდან, ხო? ის პრინციპი, რომ შენ ხარ ახალგაზრდა და არ აღიყვანს სამსახურში, თუმცა ბევრ ქვეყანაში ეს არსებობს. ეხლა მეორე თემა არის, რომელიც უკავშირდება ცირკულაციას, ასევე მიგრაციული პროცესები და ვამბობთ, ბევრი გავიდა, დაბრუნდებიან თუ არა და ასე შემდეგ. ეს პროცესებიც არის ცირკულარული ხასიათის. ეხლა გახსოვთ ალბათ პური და შოკოლადი ფანტასტიკური ფილმი და იქ ნინო მანფრედი ვინ არის, ხო? არის გასტარბაიტერი, რომელიც იტალიიდან ჩადის შვეიცარიაში, მაგრამ დღეს იტალიელები აღარ დადიან შვეიცარიაში სამუშაოდ, იმიტომ რომ სიტუაცია გამოუმჯობეს და იყო პერიოდი, რომ თურქები იყვნენ დღემდე არიან გერმანიაში. ეს პროცესი, რა თქმა უნდა. იგივე ირლანდიაში პოლონელები და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ყველაფერი არის, ეს ტალღება. ტენდენცია თუ არის, ეს არის თავი. რა თქმა უნდა, როგორც კი გამო უკეთესი გახდება ეკონომიკური სიტუაცია ქვეყანაში, მე ვეჩდება უკვე мотиваცია იმისთვის, რომ ბევრი დაბრუნდეს და კვალიფიციური სპეციალისტი დაბრუნდეს ქვეყანაში, რომელიც თავისთავად განავითარებს ეკონომიკას. ძალიან ძალიან სასიამოვნო ამის მოსმენა, თქვენ ბრძანეთ, რომ საუნივერსიტეტო ქსელში დასავლეთში, ევროპის საუნივერსიტეტო ქსელში ხართ გაერთიანებული, ხო? აი რამდენად იყენებთ ამ პლატფორმას დღეს? თუნდაც ინფორმაციის გასატანად იმ როდესაც ჩვენ გავართ ევროკავშირის კარტა. მოდი დავიწყოთ იმით, რომ ევროკავშირის კარტან აღარ გავართ, ჩვენ ვართ ძალიან საინტერესო პოზიციაში. 17-ში რა მოხდა? დღეს კონდა სწორედაც ერთ-ერთი ციგნის პრეზენტაცია, წამოვიღე კიდე, რაც ეს არის 7 ნაბიჯი ევროკავშირის გასაზრებლად, რომელიც გამოიცა და ეს არის დღეს კონდა ამის პრეზენტაცია ამ ციგნის. სამ ენაზე გამოიცა, ქართულად, ინგლისურად და აფხაზურად. ძალიან. აი ეს არის ის აღწერა იმისა, თუ რას ნიშნავს ევროკავშირი, რა ინსტრუმენტარი არსებობს. ჯობს გვიან, ვიდრე არა რუსი. ძალიან ხშირად, მაგრამ სამწუხაროდ, ჩემთან სამწუხაროდ პოლიტიკოსებისგანაც, მათ შორის, ვინც ამ საკითხით თითქოს დაკავებული უნდა იყოს, ბევრი თქვენი კოლეგისგან, ჟურნალისტისგან მომისმენია ესეთი რამ, რაც არ შეესაბამება სიმართლეს. რა არის ევროკავშირი და რა მექანიზმები არის, რა ინსტრუმენტარი არის, რა არის აი ეს გადასადგმელი ნაბიჯები, მართლა 12 არის თუ მართლა 7 არის. აი რა უნდა გააკეთოს ქვეყანამ და რაც შეეხება დღევანდელ სიტუაციას, მე ვიტყოდი ესე, რომ აი და ყველა ჩვენი კოლეგა ექსპერტი ამაზე თანხდება და აი მასში არის რაღაც დისონანსი არის. ერთგვარი რას გილოცავ, ვერ გავიკითხო. ეს ჯამიშელი გამოვიდა და თქვა, რომ აი რაღაც გილოცავ საქართველოს, რას გილოცავენ, ხო? თუ არ მიგვიღეს კანდიდატებად. გილოცავენ იმას, რომ მეზობლები ვიყავით და ჩვენ ვიყავით ისეთი მეზობლები, როგორიც არის მაროკო, როგორიც არის ალჟირი, როგორიც არის ეგვიპტე,
ავიც, აი ეს არის ის კლუბი, ესე ვთქვათ, მეზობლებისა და ამ კატეგორიიდან გადადიხარ სხვა კატეგორიაში. შენ აღარ ხარ მეზობელი, შენ ხარ იმ ოჯახის წევრი და ადრე თუ გვიან აუცილებლად გახდები ამ ევროგაერთიანების ნაწილი. ჯობს ადრე გავხდეთ რასაკვირველია და ამისთვის ალბათ ბევრი ნაბიჯი არის გადასადგმელი, არა ხოლმე 12. გაცილებით უფრო მეტი. გაჩერება უნივერსიტეტს. ხო, ეხლავე მაინც დავარქმევდი კართან დგომას, იმიტომ რომ მიმართულება, ხდება კარი მოხსენით, მიმართულება იქეთკენ არის ეს ერთადერთი მიმართულება და რაც შეეხება გააზრებას, გია ჩვენ საკუთარი თავის გააზრება გმართებს უპირველეს ყოვლისა, რომ მე მიშელის და სხვათა მოლოცვები სწორად დავიაზროთ და გავაანალიზოთ. აი ეს არის ჩემი დამოკიდებულება. ახლა ბოდიშვილი მიფასებს. რა შეეხება უნივერსიტეტი და უნივერსიტეტის მიმართება, თქვა ევროპულ გაერთიანებასთან, ევროპულ სივრცესთან. აი როგორ იყენებთ ამ პლატფორმას? იცით რა, ვიყენებთ, ჩვენს ვიყენებთ ამ პლატფორმას და ჩვენს შესაძლებლობებსაც კარგად იყენებს ევროგაერთიანება, ეს არის სამხრივი მოძრაობა, გასაკვირველია. არის ბევრი ფორმატი, სადაც ჩვენ თანამშრომლობთ ძალიან ინტენსიურად, მათ შორის ცოტა ხნის წინ ვიყავით ჩართულები, მე პირადად გავხდით ჯგუფის წევრი, რომელიც იყო ძალიან ისეთ, ვთქვათ, საინტერესო ჯგუფი, სტრატეგიული ჯგუფი, რომელიც მუშაობდა დაგეგმვაზე მომავალი აწლედის კვლევის მიმართულებით, რა უნდა გაეკეთებინა ევროგაერთიანებას. ერთ-ერთი მიმართულება არის ის, რომ თვით კმარი უნდა იყოს ბევრამეში ევროგაერთიანება. პრიორიტეტები უნდა გამოიკვეთოს სხვანაირად, ეს არის დიგიტალიზაცია, ეს არის, რა თქმა უნდა, კოვიდის გამოისობით, ეს არის უპირველესად საზოგადოებრივი ჯანდაცვა. ეს არის რამოდენიმე მიმართულება, რაზეც ძალიან დიდი თანხები დაიხარჯება მომავალი აწლედის განმავლობაში. და აი ამ დაგეგმარებაშიც კი ჩვენ ვიყავით ჩართულები, როგორც თანაბარი წევრები ამ ერთიანი განათლების, კვლევის და უმაღლესი განათლების. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ეხლა თქვენ მოიტანეთ ეს წიგნი ძალიან საინტერესო. ოღონდ აი ამ გააზრების პროცესში ეს არის მხოლოდ ასე ვთქვათ პედაგოგებისთვის, თუ ეს არის სტუდენტებისთვისაც და არის ღია სივრცის შესაქმნელად? აი მარკეტინგი. ეს არის ყველასთვის, ეს არის პროფესორებისთვისაც, სტუდენტებისთვის, ეს არის ნებისმიერი ადამიანისთვის, ვინც არის დაინტერესებული, რას ნიშნავს ევროგაერთიანება. იმიტომ ძალიან ასე ვთქვათ რაღაცნაირი წარმოდგენა გვაქვს. აფხაზურად იმიტომ გავაკეთეთ, თავიდან პუბლიკაცია იყო ქართულ-ინგლისური, დაემატა აფხაზური ენა და ვაპირებ ოსურიც დავამატოთ, იმიტომ რომ აი ეს არის soft power, რასაც ეძახიან, როგორ იყენებს რუსეთი ამ ნარატივებს იმისთვის, რომ შექმნას საფრთხობელა ევროგაერთიანება, ეს არის სუპრანაციონალური, არის სუპრანაციონალური გაერთიანება, რომელიც წაგართმევთ სუვერენიტეტს, რას გვართმევს, თუ გვართმევს, ან რას არ გვართმევს, რა არის ის პლუსი, რა არის მინუსი. და რას ჩავაბარებთ ნებაყოფლობით. რა თქმა უნდა, ეს არის ის საკითხები, რომელიც ყველამ უნდა იცოდეს და გაიაზროს, ვიდრე გააკეთებს არჩევანს. და არჩევანის გაკეთება მოგვიწევს, გასაკვირველია. და რაც შეეხება თავად უნივერსიტეტს, ჩვენ გვაქვს ინსტიტუტი, რომელიც არის დაკავებული ამ საკითხებით და ეს არის ევროპა ცოდნეობის მიმართულება, რომელიც მრავალი წელიწადი არის უკვე მუშაობს უნივერსიტეტში და ეს არის ის ფორმატი, რომელიც არის მორგებული იმისათვის, რომ ჩვენ გვჭირდება ბიუროკრატების აღზრდა უპირველესად. ჩვენ გვჭირდება ბიუროკრატი, ცუდი სიტყვა არის, რატომ ხანს ჩვენს. არა, აქვს უარყოფითი კონოტაციაც აქვს, გასაკვირველია, თუმცა ბიუროკრატია გვჭირდება, იმიტომ რომ როდესაც ვლაპარაკობთ, რომ ევროპული რაღაც სივრცეები და ეს გაერთიანება, ბევრი მიმართულებით ჩვეულებრივი სინქრონიზაცია მოგვიწევს, დაწყებული კანონმდებლობიდან, დამთავრებული უამრავი ძალიან წვრილმანი და ძალიან რეგულაციები არის ძალიან მრავალი. ეს ყველაფერი უნდა იცოდნენ ჩვენმა სახელმწიფოს აჯარო მოხელეებმა. და ეს გვინდა სწორედაც და ამ მომზადება ეპლომ დაიწყო. ეპლო არის ევროპის საჯარო სამართლის ორგანიზაცია, რომელსაც მასპინძლობს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და რომელსაც დაიწყო გადამზადება საჯარო მოხელეების. დღეს ჰქონდა დაჯილდოება სერტიფიკატებით პირველი ჯგუფისა, ეს გახლავთ აფხაზეთის მთავრობის, ასე ვთქვათ, თანამშრომლები, ვინც გაიარა ეს საკვალიფიკაციო კურსი, 30 პირველი კოჰორტი, ასე ვთქვათ, გადამზადდა. ვაპირებთ, რომ გავაგზავნოთ ეს საქმიანობა და კარგი არის, რომ აი ეს ცოდნა შეიძლება და იცოდნენ ზუსტად რა არის ევროგაერთიანება, რა დაგვჭირდება იმისათვის, რომ
მართლა გავხდეთ ევროპელები. არა, მას შეიძლება და ევროპელები, ნამდვილად ევროპელები უკვე. და უპირველეს ყოვლისა, ევროპელები რომ გავხდეთ, უნდა გავხდეთ მოქალაქეები. მოქალაქეებს უნდა კონდეთ განცდა ქვეყნისა და უნდა კონდეთ წარმოდგენა რა ხდება მათ ქვეყანაში. აი, რამდენად ღია სტუდენტებისთვის სივრცე, რამდენად თავისუფალია მათთან ურთიერთობა. იმ საკითხებზე სასაუბროთ, რაც დღეს რეალურად აწუხებს მათ ქვეყანას. შიდა პოლიტიკურ საკითხებს გულისხმობ, საგარეო პოლიტიკას გულისხმობ, ომთან დაკავშირებულ სერიოზულ საუბრებს გულისხმობ. არის ეს სივრცე თქვენთან. სადაც სტუდენტები არიან, აი წამყვანი ზალა, სადაც სტუდენტები იღებენ გადაწყვეტილებას, სტუდენტები შემდგომი ქმედებისთვის ემზადებიან, ჩართულები არიან რაიმე აქტივობაში თუ არა. ყველაზე აქტიური სტუდენტები ყოველთვის ყავდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ბევრ ამაში გამოიხატა ეს ფათაშორის. ისტორია მდიდარია. ისტორიაც და თანამედროვეობაც. რაც ეხება ისტორიას, ეს საინტერესო არის, იმიტომ რომ ყოველ ჯერზე ხდება ნაიცდა როგორც თქვენ ბძანეთ და მართლა ესე მოხდა, ჯერ ჩამოყალიბდა და დაარსდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ზოგადად ეს სამი ნაბიჯი არის ეს თქო დამოუკიდებლობის გზაზე გადადგმული. პირველი იყო ავტოკეფალიის აღდგენა და ეს იყო 17 წელი, მეორე ეს და ეს იყო თქო ერთგვარი განაცხადი იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ სულიერ დამოუკიდებლები. მეორე განაცხადი ინტელექტუალურ დამოუკიდებლობას შეგვიძლია და ეს არის უნივერსიტეტის დაფუძნება და აი უნივერსიტეტის დაარსება ძალიან საინტერესოდ მოხდა, იმიტომ რომ ძირითადად შემავსებელი ამ უნივერსიტეტისა იყვნენ ქართველი სტუდენტები, ვინც მიიღო განათლება უცხოეთში. და ეს მართლაც ტიტანური შრომა გაწია დიდმა ივანე ჯავახიშვილმა, რომელმაც შეისწავლა ეს საკითხი. ბარათები არსებობს 1000-მდე ბარათი მისი ხელით შევსებული, ყველა სტუდენტზე ჰქონდა ინფორმაცია და ამას აგროვებდა, ესე ძალიან სკრუპულიოზურად, ყოველდღიური და მართლაც უზარმაზარი შრომა არის ამაში ჩადებული, თუ რამდენად შევძლებდით ქართული უნივერსიტეტის დაარსებას და ეს შედგა. ეს იყო გამონაკლისი სხვათაშორის. არც ერთი სხვა უნივერსიტეტი და თესეო იყო პირველი უნივერსიტეტი, რომელიც დაიწყო სწავლა და კვლევა მშობლიურ ენაზე, მთელს პოსტრუსულ იმპერიაში. ეს იყო პირველი შემთხვევა. და მესამე ნაბიჯი, რომელიც გადაიდგა, ეს იყო გაფორმება პოლიტიკური 26 მაისი და უკვე დამოუკიდებელი საქართველო იქნება. აი ამით განაცხადი, რომელიც მაშინ გაკეთდა, იყო უნივერსიტეტის დაარსება ყოველ შემთხვევაში, რომ ეს იყო ევროპული უნივერსიტეტი, რომელიც ემყარება ძალიან ძველ და ძალიან ძლიერ საგანმანათლებლო ტრადიციას, რომელიც არსებობდა საქართველოში. მეორე საკითხია ხა სტუდენტების მონაწილეობა, რა თქმა უნდა, იყო ყოველ ჯერზე ძალიან ძლიერი, დაწყებული დამოუკიდებლობისთვის ბრძოლებით. და შემდგომ ამისა ქართული საქმე და სული გადაჭა სწორედ ამ უნივერსიტეტში. ყველა დანარჩენი ეროვნული ინსტიტუცია იყო დანგრეული, ერთადერთი კუნძული ნამდვილად იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რომელიც აგრძელებდა იმ ქართულ საქმეს. დღეს ჩვენ ძალიან გვჭირდება ახალგაზრდები, რომლებსაც შეგნებული აქვთ რა ხდება. იმიტომ რომ მათ ხელშია მომავალი. ამიტომ მაინტერესებს მე, დღეს შენარჩუნებულია თუ არა გარდა საგანმანათლებლო პროცესისა, აი ის მთავარი, რაც თქვენ ბრძანეთ ახლა, ქართული სული, ეროვნულობა და ალმა მატერობა. უპირველესად უნდა თქვა, წინვალი ახალგაზრდები გყავს და რაღაცნაირად აი ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გახშირდა რაღაცნაირი დამოკიდებულება, რომ ეს ყოველთვის იყო ეს, რომ ეს ესენი დაუუპავენ და ეს მამების და შვილების გაუთავებელი ამბავია, თუმცა მართლაც წინვალი ახალგაზრდობა მოდის, რომელმაც იცი ძალიან კარგად რა უნდათ, შეიძლება რაღაც არ მოგწონდეს მათი პრაგმატულობაზე მეტად ინდივიდუალიზმი, მაგრამ ეს არის ის თვისებები, რომელიც ჩვენ თვითონ არიყო ესე ვთქვათ, სხვანაირები ვიყავით ბევრი ამის გამო, ეხლა ესენი ესეთები არიან და მივიღოთ როგორებიც არიან. რა შეეხება განწყობას, სწავლაში უნდა გამოხატავენ ხოლმე რა თქმა უნდა, თუმცა გარდა ამისა ძალიან აქტიურად არიან ჩვენი სტუდენტები ჩართული ბევრ საქმეში, მათ შორის აი უკრაინის ომმა დაგვანახა, რომ პირველი რაც გააკეთეს სტუდენტობა თვითონ თავისით
ეს იყო ჰუმანიტარული დახმარების შეკრულება, ეს იყო უამრავი ინიციატივა, თქვათ იგივე სტუდენტების მიღებისა. ძალიან ბევრი რამ გაკეთდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. არ ვიცი, ალბათ ვირუსულის გახდა ეს ჩვენი კაპელის მიერ შესრულებული უკრაინის ჰიმნი და ყველაფერი, ეს არ არის ეს თქვათ მართული და არავისა დაუბარებია და უთხოვია, რომ ესე გააკეთეთ და ნუ ხო? პირიქით, ჩვენ ვეხმარებოდით იმ ინიციატივას, რომელიც მოდიოდა სტუდენტობიდან. უამრავი შეხვედრა, რომელიც ტარდება ღია ფორმატში. ბოლო შეხვედრა ჰქონდა იაპონიის ელჩი ყავდა, ერთი კვირის წინ, ცოტა ხნის წინ ყავდა ევროგაერთიანების მონიტორინგის მისიის ელჩი, რომელიც ხვდებოდა ღია წესით სტუდენტებს და ყველა შეკითხვა, ძალიან მწვავე შეკითხვები, რომელიც აქვს სტუდენტობას. აინტერესებს თქვათ იგივე განყოფ ხასთან დაკავშირებით რა ხდება, ცოცავი ოკუპაცია, ეს ყველაფერი, ბორდერიზაციის საკითხები, ეს მკივნეული თემები, რა თქმა უნდა, და არავითარ შემთხვევაში შეკითხვებს რომ მოუსმინო დარწმუნდებით, რომ ეს არის ძალიან სწორი და ჩამოყალიბებული პროფესიული შეკითხვები. Да, ძალიან კმაყოფილები არიან ჩვენი. Там დაკავშირებით აი ინტერესებს. ომის რიტორიკა, ეხლა ჩვენ ვცხოვრობთ პრაქტიკულად ამ რეალობაში. როგორ უყურებენ ისინი? არ მგონი ეხლა რიტორიკა კი არსებობს, მაგრამ ნუ ახალგაზრდული მაქსიმალიზმის არსებობს, ვიღაცა შეიძლება მოწონდეს ეს ყველაფერი, თუმცა ძირითადად ამ თემებზე საუბრობენ, უნდათ საუბარი ბევრ თემ ნებისმიერ თემაზე საუბრობენ, როგორც ჩვენ საუბრობთ თავის დროზე ყველაფერზე, ასევე საუბრობენ არაფერი რა შეცვლილა, შეიცვალა სიტუაცია, შეიცვალა ქვეყანა და წყობა შეიცვალა, რაც თავარია და ეს წყობა რო შეიცვალა, აი ამას ძნელად ეგუება უფროსი თაობა. აი აქ არის პატარა კონფლიქტი კიდევ ერთი ჩადებული, რომელიც არის აშკარა. რა შეეხება რომელ თაობას მიაკუთვნეთ თქვენ თავს და მე მივაკუთვნე იმ თაობას რომელიც გაიზარდა სხვა ქვეყანაში და იმ ქვეყანას ერქვა საბჭოთა კავშირი და დღემდე მაქვს გაუთავებელი ეს თქო კამათი ჩემს პარტნიორებთან და ჩემს კოლეგებთან როდესაც ამბობენ რომ აი რაღაც ხო იყო კარგი საბჭოთა კავშირში და განათლების სისტემა იყო გადასარევი და ვეუბნები არა გადასლების სისტემა გადასარევი ყოფილიყო ეს ქვეყანა არ დაიშლებოდა და არ დაინგრეოდა ხო ეკონომიკა იყო არ ნუ ხო ყველაფერს იყო ავტორიტარული საშინელი ქვეყანა დახურული და იქ პატარა სიხარულები ხო ჩამოგვითვლიან 37 მანეთიდან დაწყებული არა მალე 37 მანეთი არა მაგრამ იქ დიდი სიხარულებიც იყო და ეს არ ნიშნავს რა თქმა უნდა ჩვენი ცხოვრება იყო იქ და ხო მოგწონს ჩვენი თავი ახალგაზრდობაში და არა ის რომ თქვათ ვიღაცას რო ვეუბნებოდი ამას წინათო, ხა ჯინსის საყიდლად ხო წაგვიდოდი სად? ხო? აი ეს და ხო აღესმით ხა ჩვენს ახალგაზრდებს, ეს რას ნიშნავს, რომ თქვა არანაირი შესაძლებლობა შეიძლება არ კონდეს და თავისუფლება რო აქონდეს. თავი რომ არესმით და რომ ვერ გაიგე. ძალიან კარგია. ძალიან კარგია, მაგრამ დისტანცია თქვენ როგორ რატომ მკითხეთ, რომელ თაობას მიაკუთვნებთ მეთქი თქვენს თავს? დისტანცია როგორი უნდა იყოს და როგორი არის რექტორსა და სტუდენტებს შორის? თქვენ მეგობარი ხართ მათი, რექტორი ხართ ესეთი ასე ვთქვათ კლასიკური ტიპის თუ ვინ არის გია შარვაშიძე? ისეთი ამბები მოხდა ახლა უნივერსიტეტში რომ გასაგები არის რომ ეს ნებათაღელვა და ნუ ძალიან ცუდი ფორმების მიიღო ერთგვარად მაგრამ ეს ყველაფერი კიდე ხო მაქსიმალიზმი ასაკი ეს ყველაფერი უნდა გავითვალისწინოთ დისტანცია რა თქმა უნდა არსებობს, არსებობს, უნდა არსებობდეს და არსებობს კიდევაც ოღონდ ერთი განსხვავება არის და ყველგან ამას ხას უსვამ იქ არ არის მხარეები, უნივერსიტეტი არ არის ერთი მხარე, სტუდენტი versus პროფესორი, სტუდენტი versus ადმინისტრაცია და ასე შემდეგ. უნივერსიტეტი არის ერთიანი სხეული აბსოლუტურად და ეს არის ერთობა და აი ერთობაში ყოველდღეზე აღნიშნავენ რომ ეს არის სტუდენტების და პროფესორების ერთობა. ჩემთვის მაგალითად ეს არის სტუდენტების, პროფესორების და კიდე ერთი რაღაცა არსებობს აქ. ეს არის ტრადიცია. უნივერსიტეტს უნდა გააჩნდეს ტრადიცია და ეს ტრადიცია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს ნამდვილად აქვს. ძალიან სასიამოვნო მოსასმენია ეს ყველაფერი და ძალიან ძიმე სანახავი იყო რაც დატრიალდა უნივერსიტეტის კედლებში. ეს აგრესია, დაუნდობლობა, რაც ასე გამოსჭვიოდა იმ ურთიერთობებში, სრულიად მიუღებელია. თუმცა, ნათქვამია რომ როდესაც ესეთი კრიზისული ვითარება არასდროს არ არის ერთი მხარე დამნაშავე, პასუხისმგებლობას თანაბრად ინაწილებს ორივე მხარე. როგორ ფიქრობთ გია? პასუხისმგებლობა უფროსებს მეტად არაკისრიათ ამ დროს, როცა აი ასეთი რამ ხდება. ამ შემთხვევაში თავს, ამ შემთხვევაში რექტორს უფროსებს ყოველთვის აკისრიათ მეტი პასუხისმგებლობა თავისთავად, თუმცა ერთი ამბავი არის კიდე რაღაცნაირად კიდევ ვიმეორებ, რომ ცუდი ფორმა მიიღო ძალიან და ძიმე სანახავი იყო. ძიმე. თუმცა თვითონაც ამ სტუდენტებმა
გაიაზრეს ეს ყველაფერი, ბოდიშიც მოიხადეს, მაგრამ თემა არის ისეთი, რომ ეს ყველაფერი არის, თქვათ, აქტივიზმი მათ შორის სტუდენტების, ეხლა გაჩნდა ესეთი განწყობასავით ყალიბდება, რომ აი ისეთ ცუდი სტუდენტები ყავს. არავითარ შემთხვევაში გადასარევი სტუდენტები ყავს ძალიან კარგი, რა თქმა უნდა, არსებობს რაღაც სიტუაციები, სადაც გაცხარებაც არის, მაქსიმალიზმიც არის, ახალგაზრდობი რაღაცა და კიდევ ერთი რამ. გაჩერება, ტალღები და ახალგაზრდობა კანონგარეშეა. კანონგარეშეა, მაგრამ ერთი რაღაცაც არის, დაგროვებითი ამბავის მგონია, იმიტომ რომ კოვიდის პერიოდში ეს ყველაფერი რეალიზება არ ხდებოდა, არან ბევრი რამ ფსიქოლოგიური მომენტებიც ახლავს თან. თუმცა ერთამეს ვიტყვი, რომ ეს არის ჩვეულებრივი საუნივერსიტეტო ცხოვრება და ამ არავის არ უყვრის. არ ჩემს კოლეგებს ვთქვა, თუ ამოსიან თუ საუბრებოდი ჩემს კოლეგას კეოლნის უნივერსიტეტის რექტორს, რომელსაც იგივე რა მოხდა კეონში, ფრაიუნივერსიტეტში. ეს დაკავშირებით ონლაინ სწავლებასთან. რა თქმა უნდა, იყო ეს შევარდნების, გამოსვლების, აღებების, ეს არ არის ახლა ეს ნოუ-ჰაუ, ველოსიპედი არ გამოგვიგონი ამაშიც. და ერთი რამ არის კიდევ, აი ეს გამოხატულების ფორმებზე შეიძლება ვიდაოთ, არ მოგწონდეს და მიუღებელი იყოს, თუმცა ის, რომ სტუდენტს უჩდება პროტესტის განცდა, ეს არის ნორმალური. და ნამდვილად კიდევ ერთხელ ვადასტურებ იმას, რომ ძალიან არ მინდა ვიყო იმ უნივერსიტეტის რექტორი, სადაც არაფერი არ ხდებოდა, სტუდენტი ყველაფრით არის, ყველაფრით არის გამოფილი, რა წარმოუდგენელია, ხო? აუცილებლად უნდა იყოს რაღაც საკითხები, რაზეც უნდა მიდიოდეს დებატები, ხარეკამათიც, რა საკვირველია, თუმცა არსებობს რაღაც მექანიზმები ამის დალაგებისთვის. როგორ დაალაგეთ ერთი? მაინტერესებს ეს კრიზისი, როგორ გადალახეთ ეს ერთი და ომბუდსმენი, ასე ვთქვათ, ფაქტიური ყავთ თუ ფიქტიური? ომბუდსმენი ფაქტიური ყავდა, ორი ომბუდსმენი, რომელიც იყო გერმანელი ორივე და ეს იყო სპეციალურად გაკეთებული იმისთვის, რომ ხარი არ ყოფილიყო არასდროს, როდესაც კონფლიქტი არის, ვთქვათ, სტუდენტსა და ადმინისტრაციას შორის, ქონდეს საშუალება, რომ ესე ვთქვათ, მესამე პირს მიმართოს. ეხლა უკვე ქართველი ყავს, რომელიც ცოტა ხნის წინ ასევე მოსული არის არა საუნივერსიტეტო სექტორიდან, პრობონო მუშაობს, ესე ვთქვათ. როგორი ისა? დირექტორი ირჩევს, თუმცა ჩვენ არა დირექტორი ნიშნავს ესე. დირექტორი ნიშნავს, თუმცა ეს არის დამოუკიდებელი ინსტიტუტი და არ აქვს, ასე ვთქვათ, შეხება, ფინანსური შეხება, ინტერესი, ეს არის ის სამსახური, ესე ვთქვათ. ეს არის პრობონო სამუშაო და ამას აკეთებს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო, მე მგონი, არასამთავრობო, უცხოური არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი სამხარაზე, რომელიც არის იურისტი განათლებით და რომელსაც აქვს ხარდაჭერით თუ სარგებლობს სტუდენტებს. ეხლა დაიწყო, ჯერჯერობით. ეხლა დაიწყო და ვინ იყო ყავდათ? ყავდა, ანუ ახალი დაწყებული ჰქონდა, თუმცა იქ ბევრი ხალხი იყო ჩართული, რაღაც დაწყებული კანცლერიდან, დამთავრებული სამსახურები, რომელიც არსებობს, დეპარტამენტები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ხალხი ხვდებოდა, იყო გაუთავებელი მოლაპარაკებები და დასრულდა იმით, რითიც დასრულდა. ეხლა თავი აქ არის, რომ უნდა არსებობდეს პლატფორმა სასაუბრო, სადაც ნამდვილად შეიძლება საკითხების გადაწყვეტა და ბევრი არის საკითხი, რასაც აღენებენ სტუდენტები, ბევრი ჯგუფი არის სხვადასხვანაირად. იგივე საერთო საცხოვრებელთან მიმართებაში რექტორის არჩევის წესი, რომელიც როგორც სტუდენტებს არ მოწონთ, ასევე რექტორს არ მოწონს. და არის უამრავი რამ, რაც შეიძლება გასწორდეს, იგივე კანონში ცვლილებების შეტანა, ავტონომიის საკითხები უნივერსიტეტის და ასე შემდეგ. მთელი რიგი არის საკითხებისა, სადაც თანხვედრა არის ძალიან კარგი. და ნამდვილად შეიძლება რომ თანამშრომლობის მოდულში გადავიტანოთ ეს ჩვენი უფლება. ესე იგი, აი ამ მოდულში გადატანამ განმოხდა რეალურად სიტუაცია. რასაკვირველია, რომ ყოველთვის უნდა არსებობდეს დიალოგის საშუალება და უნდა არსებობდეს ასევე რეალიზების საშუალება იმ ხალხისთვის, ვისაც გონია რომ რაღაცნაირად. იქ ბევრი ამ არის ახლა კომუნიკაციისათვის, რამდენად ღია ხართ. მე ვიცი, რამხელა გამოცდილება გაქვს სკოლიდან, აი გერმანული სკოლიდან. მახსოვს ეს ყველაფერი, თქვენი ურთიერთობები მოსწავლეებთან და მათი დამოკიდებულება, სიყვარული თავიანთი მასწავლებლის მიმართ. და როგორია აი ახლა გიჭირთ ეს კომუნიკაცია? არანაირად არ მიჭირს კომუნიკაცია და არ შეცვლილოს ფოთაშოვის ჩემი დამოკიდებულება სტუდენტებთან და ასევე მოსწავლეებთან. ამდენად შეიცვალოს. ხო, ამდენად გონია რომ ხო, ეს კომუნიკაცია რა თქმა უნდა არსებობს, თუმცა ბევრი ამ
როგორ ვკითხათ, ძალიან დიდი არის უნივერსიტეტი, 25000 სტუდენტი არის, დაახლოებით 5000 თანამშრომელი არის ზოგადად, ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი გადამხდელი ვართ საქართველოში. Და რაც შეეხება ამ კომუნიკაციის არხებს, ეს არხებიც არსებობს. ძალიან აუცილებელია, რომ ფორმალიზებული იყოს ეს არხები რაღაც დონეზე და კარგი არის, რომ ბევრ რამეში გვაქვს საშუალება იმისა, რომ სტუდენტი იყოს ჩართული მართვაშიც კი, იმიტომ ფაკულტეტიდან დაწყებული, ფაკულტეტის საბჭო არის ძალიან მნიშვნელოვანი ორგანო, ფაკულტეტის საბჭოში 30% არის სტუდენტები. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სტუდენტური ხმა, რომელიც საშუალება არის, რომ გამოიყენონ ეს საშუალება. და წარმომადგენლობით საბჭოში, სენატში, ასევე 30% არის სტუდენტობა. აი ეს არის ის ბერკეტი, რომელიც სტუდენტებს აქვთ, ნამდვილად აქვთ, და ეს არის მხოლოდ სტუდენტური თვითმართველობა, არამედ ნებისმიერი ჯგუფი, რომელიც არის უნივერსიტეტში, მათ აქვს საშუალება თვითრეალიზაციის. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი არის გამონაკლისი სხვა უნივერსიტეტებთან შედარებით, სადაც სტუდენტებს აქვს საშუალება, რომ მიიღონ საგრანტო დაფინანსება. ჩვენი შიდა საგრანტო დაფინანსება ნებისმიერი იდეა, რომელიც გააჩნია ერთ სტუდენტს ან ჯგუფ სტუდენტებისა, მათ შეუძლიათ მოგმართონ და არის საგრანტო კომისია, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო შედგენილი არის და ჩვეულებრივად განეხილავს საგრანტო განაცხადს. ეს შეიძლება იყოს მეცნიერებასთან დაკავშირებული, კულტურასთან, განათლებასთან ან მესამე მისიასთან უნივერსიტეტის. Ну, вот небесмиери проекти, რომელიც სტუდენტებს გონია თუ არის საჭირო და ჩვენ ასევე გვაქვს შიდა დაფინანსება. Ანუ იმ სტუდენტებს, ვისაც ვის კარგად სწავლობს, უნივერსიტეტი აძლევს სტიპენდიებს. Და ესეც საკმაოდ კარგი რესურსი არის იმისათვის, რომ წავახალისოთ. ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, რა ბედი ელის იმ საერთო საცხოვრებლებს, რაზეც იყო ამ კრიზისის დროს საუბარი, ძალიან მოკლედ. საერთო საცხოვრებელი ორი გვაქვს, ერთი ჩუბი არის. რეალურად შესაძლებელია, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს? შესაძლებელია და მოგვარდება აუცილებლად. ჩვენ ახლა ერთი თემა არის, რომ ჩვენ პირიქით თავაზობთ, რომ გავაფართოვოთ მხოლოდ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის რო არ იყოს, არამედ სხვა უნივერსიტეტის სტუდენტებისთვისაც, როგორც თავდაპირველად ჩანაფიქრი იყო, თუმცა COVID-მა ხელი შეგვიშალა. დაახლოებით 3000-დან 3500 ადგილამდე უნდა აშენებულიყო საერთო საცხოვრებელი, დაიწყო COVID-ი და ინვესტორები გაუჩინარდნენ გასაგები მიზეზების გამო. თუმცა ამ თემის, ასე ვთქვათ, აქტუალიზაცია უნდა მოხდეს და ვაპირებთ კიდევ, რომ ძალიან სერიოზულად დავიწყოთ არახულ საუბარი, არამედ ქმედებას ამ მიმართულებით. არ მინდა ისე დავასრულო ჩვენი გადაცემა, რომ არ კითხოთ ჟურნალისტებს. რა პათოსით ზრდით ჟურნალისტებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. პრაქტიკულად ინფორმაციის ერა არის და ინფორმაცია მართავს ყველაფერს. თავი რაც ხდება და ბომწონს სხვათაშორის, ეს არის ის, რომ შემოვიდა ახალი რეალობა, ეს დიგიტალიზაცია, ციფრული სამყარო. აი ამ მიმართებით, არა ტრადიციული ჟურნალისტიკის მიმართებით, არამედ აქაც რა ხდება, ესეც უნდა ვიცოდეთ და აი ეს შეგვაქვს უკვე კურიკულუმში და სწავლებაში. გვაქვს მედია ცენტრი, რომელიც არის ამით დაკავებული და მხოლოდ ეს არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ნაწილი გახდა სხვათაშორის მედია სკოლა, რომელიც არის პროფესიული სასწავლებელი. და აიქედან დაწყებული 8 მიმართულებით ამზადებენ სპეციალისტებს, ოღონდ ეს არის უმაღლესი განათლება, ეს არის ეთიკის საკითხები სადგაგვთ. ეთიკის, ჟურნალისტური ეთიკაც, რა თქმა უნდა, ისწავლება, მაგრამ სწავლების გარდა თუ ნახავთ, აი გირჩევდით, რომ ნახოთ ის პროდუქცია, რომელსაც ქმნიან ჩვენი სტუდენტები. Და ძალიან ხშირად იმარჯვებენ კიდევ საერთაშორისო კონკურსებშიც და ასე შემდეგ. და ეს არის მართლა მაღალი ხარისხის ნამუშევრები. ერთი ყველაზე ავის გამოყოფა არ არის არ მინდა, მაგრამ აი ეთიკასთან მიმართებაში და საერთოდ პოზიციონირებასთან მიმართებაში ერთ-ერთი სტუდენტის ძალიან მოკლე ტელეფონით გაკეთებული სიუჟეტი იყო ამ კორონის დროს, რომელმაც ну, в принципе, თავის თავზე გააკეთა ეს სიუჟეტი, ეს არის ახალგაზრდა, რომელმაც გააპროტესტა დისტანტური სწავლება და თქვა, რომ მე არ მინდა დისტანტური სწავლება და ყოველ დღე დაახლოებით 2 წლის განმავლობაში მოდიოდა მე-6 კორპუსში, ჯდებოდა იქ და იქედან ერთვებოდა ლექციაზე. აი ამ ფილმს, ძალიან მოკლე და საინტერესო ფილმს, ქვია თავისუფლების საზღვარი. ანუ სად იწყება, სად თავდება ჩემი უფლებები და სად იწყება სხვისი უფლებები. ანუ ჩემი პროტესტით მე არავინ არ შევაწუხე, მაგრამ მე ჩემი პროტესტი გამოვხატე. ძალიან საინტერესო მიდგომა არის და ზოგადად მგონია, რომ ეს არის სწორი, ვთქვათ, განაცხადი, რომ შენი ცხოვრებით
აი პროტესტის კი უნდა იყოს დახვეწილი და რაღაცნაირად ისეთ პოზიციონირება სხვანაირად უნდა შეგეძლოს და ეს არის ალბათ საინტერესო მიდგომა ძალიან. დიახ და შემოგიტრიალებთ კითხვას. გია შარვაშიძის თავისუფლება სათავდება უნივერსიტეტში. სათავდება, სად იწყება ეს არის საინტერესო. იწყება ალბათ თქვენთან ერთად, როგორც კი აღებთ კარს, სად მთავრდება თქვენი? თავდება იქ, სადაც თავდება. და პასუხისგებლობა სად? თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი იმდენად მასშტაბური მოვლენა, რომ გაცილებით უფრო დიდი არის ეს პასუხისგებლობის საზღვრები. და ეს მესამე მისია ვახსენეთ უნივერსიტეტის და ყოველ ჯერზე თესევ ასრულებდა ამ ფუნქციას. დღესაც, როდესაც უამრავი რამ რაც არის დაკავშირებული თესევ, იგივე თქვა კონსტიტუციაში შევიდა ცვლილება და დღეს ვამაყობთ იმით, რომ ჩვენი კონსტიტუცია არის ერთ-ერთი წარმატებული ამ თვალსაზრისით, სადაც ორი პრინციპი არის დაფიქსირებული, ეს არის აკადემიური თავისუფლება და უნივერსიტეტების ავტონომია. აი ეს უნივერსიტეტების ავტონომიის ჩანაწერი გაჩნდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის თხოვნით. და ეს იყო ძალიან კარგი ნაბიჯი, ბევრი მიმართულებით გადადგა უნივერსიტეტის. ეს დე იურე და დე ფაქტო გაქვთ ეს ავტონომია. დე ფაქტო სწავლობთ ახლა გვაქვს თუ არ გვაქვს და ეს არის EUA ევროპის უნივერსიტეტთა ასოციაცია, რომელსაც აქვს ეს ეგრეთწოდებული სკორკარდი და ნახავთ სად არის ზუსტად განლაგებული საქართველო ევროპის სხვა სახელმწიფოებთან მიმართებაში. მე მგონი რომ საკმაოდ მაღალი არის ავტონომიის ხარისხი საქართველოში, მაგრამ ნახოთ რას გვიჩვენებს კვლევა. რაც შეეხება აკადემიურ თავისუფლებას, ძალიან მაღლა არის საქართველო და დაახლოებით გერმანიის დონეზე არის აკადემიური თავისუფლება ჩვენს ქვეყანაში. ესეც უნდა ვიცოდეთ. რაღაცები ჯერ უნდა შევისწავლოთ და მე უნდა დავიწყოთ კრიტიკა იმისა, ვარგა არ ვარგა მუშაობს არ მუშაობს და ამდენად ჩვენ გონია რომ ეს არის სწორი გზა. და კარგი არის, როდესაც ხდება, ესე ვთქვათ, გაშლა ამ თემის და შედარება ქვეყნის. ყოველ ჯერზე ვამბობთ, რომ რაღაც ძალიან ცუდად არის ჩვენთან საქმე და არც ვიცით, რას არის საჭიროება, ხო? ჯერ შევისწავლოთ, ნახოთ სად არის. მე მაგალითად გონია, რომ უმაღლესი განათლება ნაკლები პრობლემა არის ამ ქვეყანაში და ძირითადი პრობლემა ეს არის ისევ სკოლა. ყოველ წელს წუნდები ამაში, როდესაც გამოვაღებ ჩემს აუდიტორიის კარს და შევდივარ სტუდენტებთან, გზნობ ყოველ ჯერზე ძებო ასე ვთქვათ, ხედავ იმას, რომ ხარისხი განათლების არც ისეთი არის, როგორც უნდა იყოს. შემდგომ ამისა ხდება ის, რაც ხდება და ძალიან ცუდი არის, რომ იზოლებული არის რომ უნივერსიტეტმა ჩაანაცვლოს სკოლა და უკვე უნივერსიტეტში მივსეთ ის განათლება, რომელიც ალბათ უნდა მიიღოთ სკოლაში. შერჩევის პრინციპი არის შესაძლებელი. ესეთი მასიფიკაციაც არის არასწორი. არ ჭირდება ძალიან დიდი რაოდენობები. იმიტომ მე რაც ხდება, იცით, დასაქმებასთან დაკავშირებით და ნუ ყოველ ჯერზე გვაქვს ეს განცდა, რომ აი უმუშევრებს ამზადებთ კიდე და ძალიან ხშირად მესმის ხოლმე ეს. თუმცა აი, როდესაც უყურებთ ციფრებს, რამდენი საქმდება თესეუს კურსდამთავრებული, ძალიან ასე ვთქვათ, სხვა სურათი გვაქვს. იმიტომ დასაქმების კოეფიციენტი მაღალია და ჩვენ გვაქვს დაახლოებით ისეთივე დასაქმება, როგორც აქვს ჩვეულებრივ კარგ წარმატებულ ევროპულ უნივერსიტეტს. ალბათ უფრო მეტი არის საჭირო ამაზე საუბარი და თასაჭარო. საუბარი სხვა რამეზეც არის საჭირო, აი რა ვასაქმნებთ და საქმდება რა ანაზღაურება ვახვედრებთ და მე კარიერულის დახტება თუ არა. აი ეს არის საინტერესო. 5 წელიწადში რა მოხდება? დარჩა იმ პროფესიაში, შეიცვალა პროფესია, სხვაგან წავიდა. აი tracer study არის ეგრეთ წოდებული, რომელიც დაიწყე 2000-ში, ძალიან საინტერესო სურათი ვიყალიბდება. მაგრამ ეს არის საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი დაკვირვებისა და კიდევ ერთი რამ, ჩვენი კურსდამთავრებულები, რომლებიც არიან საზღვარგარეთ და ამით დაიწყე ჩვენ, ხო, ბევრი ციркуляცია და ბევრი სხვათაშორის ბრუნდება საქართველოში და ძალიან დიდი კმაყოფილებით მინდა აღვნიშნო, რომ ბევრი ჩვენი კურსდამთავრებული, ვინც აქტიურად მუშაობს მეცნიერებაში, დღემდე არის ჩვენთან კონტაქტში. ვამაყობთ იმით, რომ ძალიან დიდი არის რაოდენობა საქართველოს მასშტაბიდან გამომდინარე იმ მომავალი მეცნიერებისა, ვინც იმუშავებს ხეროვან უჯრედებზე. ასევე ბევრი მიმართულება არის, სადაც ჩვენ თანამშრომლობთ იმ პროფესიონალებთან, ვინც წავიდა ბარილანის უნივერსიტეტში, ჩვენი კურსდამთავრებული და პროფესორი ყოფილი ისრაელში დაამყარეთ კონტაქტები და აი ეს არის ის საშუალება, რომელიც მართლა გვაძლევს კიდევ ერთ დამატებით, ესე ვთქვათ, უპირატესობას გვიქმნის და რა თქმა უნდა, როდესაც გამოშვებული ყავს 300,000-ზე მეტი კურსდამთავრებული, გააქვს ფუფუნება ამისა, რომ გააგრძელო ურთიერთობა შენს კურსდამთავრებულთან. კეთილი და ფინალისკენ უნდა წავიდეთ შემდეგი გაჩერებისთვის, ანუ მომავლისთვის. ყველაზე მნიშვნელოვანს რას შეინახავდით?
და რას გადასცემდით თქვენს სტუდენტებს და რას შეელეოდით, რას უნდა შეელეოთ? ძირითადად რასაც შეველევი დიდი სიამოვნები და ამასაც ურჩევდი ყველას, მათ შორის სტუდენტებს უპირველესად, ეს არის პოლარიზაცია. ყოველ ჯერზე ვსაუბრობთ ევროპულ არჩევანზე, ვარ თუ არა ევროპელები, აი ეს პოლარიზაცია და რადიკალიზაცია არასდროს არ არის ევროპული გზა. ყოველ ჯერზე უნდა ხდებოდეს კონსენსუსი, უნდა ხდებოდეს შეთანხმება, მათ შორის დიდი შეთანხმება საზოგადოებაში, დიდ თემებთან დაკავშირებით. აი აქ დიალოგს, უალტერნატივო არის დიალოგი, უნდა ვისწავლოთ ერთმანეთთან საუბარი და არა რადიკალიზაცია. ჩვენ თუ კი არა გვართ ევროპული კულტურის ნაწილი და საუკუნეების განმავლობაში და ამაზე მე მგონი დღეს საუბარი სასაცილო არის, ვართ თუ არა ევროპელები, რა თქმა უნდა ვართ, მაგრამ ეს ჩვენი ევროპეიზმი კიდე რაღაცას ნიშნავს, ხო? აი ეს რაღაცა არის შეთანხმება, კონსენსუსი და ერთად ყოფნა და ერთად საქმის კეთება სხვათა შორის. დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ ჩემს Alma Mater's უნივერსიტეტს, წარმატებას უსურვებ. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო სმენელს და მაყურებელს. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.